დედები ბერდებია. დედები თეთრდებია. თეთრ ფიფქად ედებიან შვილების ნაბიჯებს. შვილები ვერ ხვდებიან მთებს როგორ ერევიან, დედით რომ აღწევენ მიუვალ ნაპირებს. დედები გპირდებიან, ჩუმჩუმად ილევიან და მაინც გვიტოვებენ მომციმარ აპრილებს. დედები გულით გრძნობენ, დედობა სხვაფერია, იციან წვიმას როდის აბინებს. დედობა ასეთია, უსიტყვო მზადყოფნა, ქარში და ავდარში სიმშვიდის სავანე. სანამ დედა გყავს, მუდმივი ბავშვობა, დედობა სიკეთეა, მეხუთე სხვა მხარე. შვილები იზრდებიან, შვილებმა რა იციან. დედების წინაშე მთებიც მხრებს იდრეკენ, დედები შვილისთვის ცეცხლშიაც გაივლიან. შვილებსაც, დედებსაც ქონოდეს სიკეთე. დედები ბერდებია, დედები თეთრდებიან, თეთრ ფიფქად ეგებიან შვილების ნაბიჯებს. შვილები ვერ ხვდებია მთებს როგორ ერევიან, დედით რომ აღწევენ მიუვალ ნაპირებს. ბრავო, ბრავო.